პირველ ივნის რადიო არ დაიდერდო 18 წლის გახდა. ჭეშმარიტად ქართული მუსიკის ტალღა 18 წელია ინარჩუნებს პირველობას მთელ საქართველოში. აქედან გამომდინარე, თამამად შეიძლება ითქვას, რომ რადიო არ დაიდერდო ლიდერია ლიდერთა შორის. რადიო არ დაიდერდო, აქ ყველაფერია, რაც მსმენელს უყვარს. ოქროს არქივში შემონახული და FM ტალღაზე გაცოცხლებული ლეგენდარული მელოდიები. ყველა დროის საუკეთესო ქართული ჰიტები და ახალი სიმღერები. მუსიკა, სადაც მთავარი საზომი ხარისხია, სადაც მუსიკალურ გემოვნებას პროფესიონალები ქმნიან. ქმნიან მუსიკას ჭეშმარიტად ქართული მელოდიით. სულოცავ არა მარტო არ დაიდერდო, სულოცავ სრულიად საქართველოს ამ ძალიან ისეთა ღირსშესანიშნავ დღეს, სრულიად შოუ-ბიზნესს, სრულიად ყველა მომღერალს, კომპოზიტორს, ტექსტის ავტორს, ანსამბლებს, ჯგუფებს. ყველა სულიად საქართველოს უოცა. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას შემოქმედებითი გუნდისთვის იყო პირველი. ნიშნავს, პასუხობდე ყველა რთულ გამოწვევას, იღებდე ჯანსაღ კრიტიკას და უძლებდე მუდამ მზარდ კონკურენციას. არ დაიდარდოს მსმენელს განსაკუთრებით ვულოცავ დღევანდელ დღეს და დიდ მადლობას ვუხდით ერთგულებისთვის მედია ჰოლდინგ ფორტუნას სახელით. გახსნის დღიდან რადიო არ დაიდარდო ხალხის რჩეული ტალღა ყოველთვის იყო რეიტინგების მოწინავე პოზიციებზე. დღევანდელ დღეს განსაკუთრებით ვულოცავთ კომპოზიტორებს, მუსიკოსებს, ტექსტის ავტორებს და ყველა ჩვენს მეგობარს, ვისი სიმღერაც ერთხელ მაინც გაჟღერებულა რადიო არ დაიდარდოს ეთერში, ბუნებრივია საოცარი პოპულარობით სარგებლობს. რადიოს მუსიკალურ რედაქციაში დღის მანძილზე უამრავი სიმღერა შემოდის, რადგან დღეს უკვე ყველა მიცის, რომ არ დაიდარდოს ტალღაზე აშხერებული სიმღერა ნამდვილი ჰიტია. გახსნის დღიდან რადიო არ დაიდარდო მთელ საქართველოს და საქართველოს გარეთ მსხოვრები ემიგრანტების სიყვარული მოიპოვა, რაც ძალიან დიდი ბედნიერება არის. ამიტომ ვულოცავ ყველას ამ თარიღს და წინა წინ კიდევ არაერთ სიახლეს და სიუპრეს ვპირდებით. მე7 წელი იწება ამ უდარდელ ფერხულში ვარ ჩაბმული, რაც მაძლევს საშუალებას იმისას, რომ ჩემს მსმენელთან ვიურთიერთო, გავცვალოთ ძალიან ბევრი პოზიტივი, როგორც ყოველთვის, და ეს პოზიტივი ერთმანეთში ვაბრუნოთ 1000 მაგად და გავამრავლოთ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. აღსანიშნავია, რომ ხალხის რჩეულმა რადიომ არ დაიდარდომ დასაბამი მისცა ახალ ტალღას ქართულ შოუ-ბიზნესში. წაახალისა უამრავი მუსიკოსი, შეექმნათ ახალი სიმღერები და გზაგაუხსნა პოპულარობისკენ ახალ ბედა შემსრულებლებს. ეს არის რადიო სადგური, რომელიც ერთნაირად უყვარს ყველა თაობის, პროფესიისა და გემოვნების ადამიანს. თქვენი სიყვარული, თქვენი პროფესიონალიზმი, რომელიც არ ღალატობთ, რომელსაც არ ღალატობთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გემოვნება და კარგი მუსიკა ტრიალებს თქვენთან და ისე ვიტყვი, რომ დროს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამდენხანს თქვენ არსებობთ. ამიტომ დღეს არის გადასარევი დღე, მოვედი, მოგილოცავთ და კიდევ გისურვებთ დიდ წარმატებებს, რა თქმა უნდა, და გაფურჩქნოს. ასე მგონია, რომ ჩემ დაბადების დღეზე მოვედი, იმიტომ რომ იმდენად ერთად ვართ არ დაიდარდოსთან შეზრდილი, ჩემი პირველი წარმატება, ყველაფერი, რაც ჩემ ცხოვრებაში მოხდა, არ დაიდარდოს ნამსახურება მეტწილად, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, მე ხშირად მიწევს უცხოეთში მოგზაურობა და ინტერვიუშიც აღნიშნე, რომ არ დაიდარდოზე ხალხი არის შეყვარებული, მთელი ემიგრაცია, და მათთვის იმხელა შვება ხართ და იმხელა ბედნიერება, თვითონ არ დაიდარდო და საერთოდ თქვენი რადიო ჰოლდინგი. პირველი სიმღერა რაც გავიდა იყო რავაჟამიერი და მეორე გავიდა ჩემი სიმღერა მეგობრებთან ერთად. Ну, акидан გამომდინარე, ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ჩემი სოლო კარიერა თქვენგან დაიწყო, ესე იგი, და ჩემთვის ეს დიდი ბედნიერება, არა მარტო ეს სიმღერა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემი შემოქმედება აგაჟღერდა პირველად. თქვენ მიეცით ამ სიმღერებს იმის საშუალება, რომ ხალხს მოესმინა და ხალხს შეყვარებოდა, საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოს შოუ-ბიზნესის განვითარებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ახალბედა მომღერალი აქ გამოვიდა პირველად, დღეს მის უკვე არიან ვასკლავები. და რა ვიცი, მინდა უსურვო, რომ უფრო მეტი და მეტი ეკეთებინოს და მეტი და მეტი წლები ყოფილიყოს ასე და იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ახარებთ ხალხს და ამის საშუალება უნდა ქონდეთ მუდამ. არ დაიდარდო FM 96.7 ჭეშმარიტად ეროვნული ტალღა ქართული არომატით. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ რადიო ახალი ტექნოლოგიების ეპოქაშიც განაგრძობს განვითარებას. ის არა მხოლოდ FM-ზე, არამედ ყველა მობილურსა თუ გაჯეტში არის ხელმისაწვდომი. არ დაიდარდოს კონტენტი განვითარდა და გახდა მულტიმედიური. ამის მაგალითია ინტერნეტ პლატფორმა არ დაიდარდო G, რომელიც მომხმარებელს თავაზობს კონტენტის ფართო სპექტრს. აუდიო, ვიდეო,
ტექსტურ ინფორმაციას.